გაინტერესებს განსხვავებული აზრის მოსმენა, მნიშვნელოვანი მოვლენების ანალიზი, გამოცდილ წამყვანებთან და კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეს შენს ქვეყანაში თუ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე. ნახავ და მოისმენ მხოლოდ აქ, სოლიდარობის სტუდიაში. გამოიწერე ჩვენი არხები და გვისმინეთ სოციალურ ქსელში, YouTube-ზე, Facebook-ზე და TikTok-ზე. მოძებნე სოლიდარობის სტუდია. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია გადაცემა ახალი პარადიგმა, მე მის წამყვანი თენგო ომანიძე გახლავართ. დღევანდელ ეთერში ჩვენი სტუმარი იქნება ჟურნალისტი ქალბატონი ნუკა არველაძე, რომელიც ჩაგვერთვება სტუდიაში. მოგესალმებით ნუკა, დიდი მადლობა რომ გვერთვებით, როგორ ისმის ხმა? მოგესალმებით არაჩვეულებრივად. მივესალმებ მაყურებელს. ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მინდა ვისაუბროთ მიმდინარე პროცესების შეფასებაზე, საკმაოდ მნიშვნელოვან სექტემბერს ვადევნებთ, ხო, თვალყურს, საკმაოდ დატვირთულია საინფორმაციო ველი სხვადასხვა ნიუსებით, ეს როგორც პოლიტიკური ნიუსები, ისე დაჭერები, დაკავებები, რასაც ხედავთ, ძალიან აქტიურად მუშაობს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, პრაქტიკულად დღე არ გავარო რაღაც სიახლე ამ მიმართულებით არ გავიგოთ ხოლმე, თუმცა ამის პარალელურად არის ქვეყანაში გაჭაღებული საარჩევნო კამპანია, თვითმმართველობის არჩევნები არის კარს მომდგარი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მთლიანობაში საკმაოდ დაძაბულ სტრესულ საინფორმაციო ველს ქმნის. საინტერესო იქნება თქვენი შეფასებები რომ მოვისმინოთ, როგორ აფასებთ ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესებს, რამდენად ხართ კმაყოფილი იმ პოლიტიკით, იმ სიახლეებით, რასაც ხედავთ და რა საკითხებში გექნებათ შენიშვნები. ჯერ ზოგადი შეფასებებით რომ დავიწყოთ და შემდეგ უკვე კონკრეტულ საკითხებზეც გადავიდეთ. საქმე რაშია თანგო, იცი ჩვენ რომ ვლაპარაკობთ ახლა ზოგად შეფასებაზე, მიმდინარე მოვლენებზე, ფაქტობრივად უნდა დავიწყოთ მაშინ არჩევნების, წინა არჩევნების შემდგომ პერიოდზე ლაპარაკი. იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად როგორც მიმომხილველისთვის, ადამიანისთვის, რომელიც მუდმივად თვალყურს ადევნებს გარკვეულ მოვლენებს არა მარტო ქვეყანაში, არამედ ქვეყნის გარეთაც, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ აი ამ პერიოდს და რატომ. ზუსტად დღეს მქონდა შესაძლებლობა Facebook-მა ამომიგდო მოგონებებიდან სტატუსი, სადაც მე ვწერდი იმ განცხადებაზე, რომელიც გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა წინა საარჩევნო ერთ-ერთ შეხვედრაზე, სადაც ის ამბობს, რომ ჩვენ ბოდიში უნდა მოუხადოთ ჩვენ აფხაზ და ოს ძმებს და ამით უნდა დავიწყოთ რაღაც გარკვეული შერიგების პროცესი, რამაც პირადად ჩემთვის აღფრთოვანება გამოიწვია, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ალბათ იცი რა ეს 35 წლიანი რაღაც გაურკვევლობა უნდა დასრულდეს და ნაბიჯები უნდა გადაიდგას ერთმანეთისკენ, ხო? მაგრამ როგორც კი არჩევნები შედგა, როგორც კი რაღაც გარკვეულწილად ხელისუფლება შედგა და საერთოდ სხვა შემადგენლობა ვიხილეთ ხელისუფლებაში, ეს განცხადება აღარავის აღარ ახსოვს საქართველოს გამთლიანების პროცესი, აი ამ გლობალურ ფონზე, როდესაც მიდის ძალიან დიდი მსოფლიო გადანაწილება, ჩვენ პრაქტიკულად რაღაც კუთხეში დაყენებული ბავშვობებით გამოვიყურებით, როცა მანამდე ამაყად განაცხადებს ვაკეთებდით საერთაშორისო ქვეყანა აკეთებდა განაცხადებს საერთაშორისო პლატფორმებზე, რომ ჩვენ არა ვართ გლობალური ხაზის მომხრე, რომ ქვეყანა არ იზიარებს გლობალურ იდეალიზმს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ დროს მიდის ამ ყველაფრის გადატანა სულ სხვა რაკურსს, სულ სხვა კუთხეში გესმის და აი მე ცოტა თავიდანვე ამ ყველაფერმა გამაბრაზა, აი ემოციურად გამოვხატე თქვენ ეთერში, სხვათა შორის თქვენ ტელევიზიაში, მაშინ ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და მე უკვე მოყვა აი რაღაც გაურკვეველი, ისე ვთქვათ, სიტუაციები. გაურკვეველში რაც გულისხმობ გეტყვი უცებ და მოვალს დღევად არ ბევრ დროს არ დაგაკარგინებ. ანუ ხდება ის, რომ ირაკლი ღარიბაშვილი მიდის პოლიტიკიდან, ანუ აკეთებს განაცხადებს, ტოვებს
თავმჯდომარის პოზიციას, ამას მოყვა მე პროცესები, რომ გათავისუფლებული იქნა მინისტრები, რომელთა მხრებზე გადაიარა უმძიმეს მაცვლებმა საქართველოში, გადატრიალების დაახლოების 8 მცდელობამ. და ნუ მე არ ვიცი კიდე რამდენი საშიშროება გადავიტანით, ისე რომ ჩვენ ამის პიარი არ ქონია მაშინ არც სულს და არ შინაგან საქმეთა სამინისტროს. რაღაცები მე ვიცი დაუშვათ რომ ხდებოდა, მაგრამ არ პიარდებოდა, კი კეთდებოდა განცხადებები, Facebook-ზე ციდებოდა, მაგრამ მედია ამაზე ყურადღებას არ ამახვილებდა. თუნდაც ერთ ფაქტს გავიხსენებ მე, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გომელაობის მინისტრობის დროს ირანელი ბარიგა დაიჭირა, იცით როგორი ბარიგა, საზამთროებით რო შემოქონდა ნარკოტიკები, აი ძალიან დიდი ფურები. და მაგრამ კანონი იმდენად იყო მაშინ გალაიცებული, რომ სანამ აი დაახლოებით რამოდენიმე თვიანი ჩასაფრება დაჭირდათ ამ ტიპთან, რომ ფაქტებით აეყვანათ, რომ მე ადვილად არ გასულიყო ქვეყნიდან. მე ეს ფაქტი წავიკითხე ვნახე, მაგრამ ამაზე ახლა ყურადღება არ გამახვილებულა, მაშინ რატომღაც მედია ამაზე ტარს არ უკრავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს. იგივე უსაფრთხოების სამსახურის მიერ ჩატარებული არაერთი ურთულესი ოპერაცია, არაერთი ამოღებული იარაღი, არაერთი ამოღებული ასაფეთქებელი ნივთიერებები დაგვავიწყდა. ეს ხო ყველაფერი მანამდეც ხდებოდა. უბრალოდ ახლა უტრირება ხდება ამის. აი საინფორმაციოები იწყება დაიჭირეს. ისიც რა მაგონდება, აი სააკაშვილო თავიდან ხმაურიანი დაჭერები დაიწყო და ტაშ რო უკრავდა ნაწილი საზოგადოების რომ მოწონდათ მაიმე ხო აი შალიკიანის ცოლი რო ნახეს აი საღამურებში და ის რო მოწონდა ხალხს გესმის აი დაახლოებით იგივე ემოცია უნდა აი მე ეს არ მესმის გესმით აი ჩემთვის მაგალითად ადამიანის დაკავება იმხელა ექსპერიენსი არის სააკაშვილის ეს საზიზღარი პერიოდის თუ ბრალდება არ არის გამყარებული ფაქტები მე არც დაკავებას ადეკვატურად არ აღვიქვა ესე ვთქვათ რა არ ტაშს არ დავუკრავ არ მივესალმები იმიტომ რომ ჩვენ როცა ადამიანს აკავებ დანაშაულზე იმ დანაშაულს დამტკიცება ჭირდება აი უყურე დღეს რაღაცა დღევანდელი დაკავებები მოხდა არ იციან ბოლომდე რა მოხდა არ არიან ბოლომდე გარკვეული მაგრამ წავიდა ამ ხალხის გაშავება უკვე და ამ ხალხს და მოდი რა ისიც არ დავივიწყოთ რომ დაახლოებით რამოდენიმე თვე აი ეს ქალაქში და ხალხში მოარული ჭორები რომ თურმე 12 მილიარდი შეუჭამია ღარიბაშვილის მთავრობას რომ თურმე ამას დაასწრებენ თურმე რა 12 მილიარდი ხარ ხო რა 12 მილიარდი საიდან მოდის აი ეს ჭორები ეს არის საინტერესო შემთხვევაში დარწმუნებული ვარ შენს ხო გაგიგია ამის შესახებ ეს ხო მე ხო სიახლის კი თუმცა აი პირველ წყარო ვინ არის ამ ინფორმაციების თუ დეზინფორმაციების ვერაზროს ვერ მივაყენე პირველ წყაროს ვერც მე დავეწიე როცა დავში კითხვები პასუხები ვერ მივიღეთ ენგო და მე კითხავს საჯაროდ მე არაფერს არ უმალავ მე არ მაქვს კონსპირაციული შეხვედრები და რაღაც ესეთი კონფიდენციალური არა მე რასაც ვიგებ საჯაროდ ზუსტად იმ აზრით წერ რომ მაინტერესებს კაცო რას ქვია ეხა ადამიანი ვის კისერზეც გადაიარა რამოდენიმე გადატრიალების მცდელობამ ქვეყანაში ხო და ყველა ვამბობდით მაშინ რომ აი მე რომ არა ჩვენი სამართალდამცავები რამხელა უბედურებას და მართლა აგვარიდეს ეხლა მოდის სიმართლე არაერთხელ იყო ხო ეს ფაქტი ერთი ის იდეალურად დაშლილი ეს აქციები ხო ხა მოდით რა არავის არ დაგვაუწყოს რა ხდებოდა ევროპაში აქციები და რა ხდება დღემდე ევროპაში აქციების დაშლის და რა ხდებოდა ჩვენთან ხო გამომდინარე აქედან მე ცოტა შეუსაბამობა მაქვს რა აი ამ ყველაფერთან იცი შენ თუ გინდა თავი დაიმკვიდრო როგორც ხელისუფალმა დღევანდელ ხელისუფლებაზე მაქვს ლაპარაკი შენ მე იმას ნუ მილანძღავ ვინც ჩემი ქვეყნის ძალიან წევიერთი 2012 წლიდან გამოიარა დღემდე. აი თუნდაც ღარიბაშვილზე ვთქვათ, ხო? ირაკლი ღარიბაშვილზე ახლა. ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არ მოწონს. ჩემი არავინ არ არის ღარიბაშვილი, გარდა იმისა, რომ პრემიერ-მინისტრი იყო ამ ქვეყნის და ამ ქვეყნის მოქალაქეა. მაგათგან განსხვავებით მე ღარიბაშვილთან ერთად არ მიქეიფია, დრო არ მიტარებია და მოწიწებით სალაპარაკო არ მქონია. ორჯერ ვარ შენახვედრი ოფიციალურ შეხვედრაზე. ჩემთვის ღარიბაშვილის პერსონა ხასიათდება მისი ქმედებებიდან გამომდინარე და მე მის ქმედებებს უსმევ ხას როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე და როგორც ჟურნალისტი რომელიც გადასარევად ვიცნობ ბოლოს 15 წლის მანძილზე აი გავდონუკა თქვენ თქვით რომ ნამდვილად ასე არის რომ რაღაცეები კეთდებოდა მათ შორის წინა წლებშიც ხო იგივე ღარიბაშვილის ადმინისტრაციის პირობებშიც იჭერდნენ ნარკორეალიზატორებსაც რა თქმა უნდა იყო ეხა ამ მიმართულებით პრობლემები და აი მართლაც ეხა მაგალითად გუშინ იყო რომ გადაეცათ დევნილებს ქუთაისში 700 ოჯახს თუ სწორად მახსოვს გუშინ დევნილებს გადასცეს ბინები
სახელმწიფო, მაგრამ არავინ არ გაიხსენა მაგალითად ეს, რომ ეს არის ზუსტად ის პროექტი, რომელიც 2 წლის წინ სწორედ ირაკლი ღარიბაშვილმა დაიწყო, გააკეთა, არამხოლოდ ქუთაისში, ზუგდიდში, თბილისში უნდა გადაცემულიყო კიდეც აქამდე ბათუმშიც მათ შორის, მაგრამ აი არავის გაუხსენებია ეს ფაქტი, სხვა შორის ჩვენს Facebook გვერდზე გვაქვს წამოვიწყეთ ასე ვთქვათ ეს რუბრიკა და ვაპირებთ რომ კიდევ უფრო აქტიურად გავაგრძელოთ რომ ვისაც დაავიწყდა შევახსენოთ ხოლმე რაღაცები წარსულიდან და აი სწორედ აი ამ ვიდეოებზე მუშაობის დროს გადავაწყდი ამას რომ თურმე ღარიბაშვილის პროექტი ყოფილა ეგ სინამდვილეში როდესაც გუშინ მიიღეს დევნილებმა მაგრამ ეს არავის გახსენებია აი რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე იგივე ის ჭორები რომლებიც თქვენს ახსენეთ და რომელთა პირველ წყარო არ არის ცნობილი, თუმცა ყველასთვის გასაგებია საიდან და რა სტრუქტურებიდან მოდის აი ეს მიმართული ჭორები, აი რა პროცესთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. ეს ხო არის მართლა ის ხალხი, რომლებმაც დღეს რო ძალიან ამაყობს ჩვენი ამჟამინდელი ხელისუფლება, რომ 7 რევოლუციის მცდელობა ავირიდეთო თავიდან და სახელმწიფო გადატრიალებები პიროვნულად ამ ხალხის კისერზე გადაიარა, მათი პირადი რისკის ხარჯზე გადაიარა, მათი ოჯახების რისკის და რეპუტაციის ხარჯზე გადაიარა და რა ხდება დღეს რა მოცემულობა გვაქვს რომ აი ეს ერთი ხელის მოსმით შემოტრიალდა ყველაფერი. თქვენ რა ვერსია გაქვთ? მე ამაზე პასუხი ვერ მივიღე. მე ერთადერთი რაც მე აი გახსოვთ თქვენ ირაკლი ღარიბაშვილის თქვენ საიტზე ვნახეთ ზუსტად ეს უნგრეთში გამოსვლის შემდეგ, როდესაც მან აი ფანტასტიკური სიტყვა თქვა და ფაქტობრივად გვაამაყა მთელი ქვეყანა ამით გვაჩვენა რას ნიშნავს საქართველო, ხო? აი მაგის მერე დაიწყო ეს უაზრო შემოტევები, უაზრო გლობალური ხაზიდან ვიძახი რა. დაიწყო დასანქცირება, დააკვირდეთ, ვინც დაასანქცირა? მაშინდელი აქტიური ძალოვანი ხაზიდან. ყველა თითქმის არის გადაწეული ძალოვანი სისტემიდან. ვინ არის დღეს ძალოვან სისტემაში, ვინც დასანქცირდა იმის გამო, რომ გლობალური ხაზი არ განვითარებულიყო საქართველოში თენგო. არავინ. კი ბატონო, მინისტრები შეიცვალა, ხელმძღვანელი, გედედეს ხელმძღვანელი შეიცვალა, ყველა შეიცვალა. კი, ხარება გაუშვეს და ხდება რაღაც აი იცი მე რა შეგრძნება, მაგრამ თითქოს ვიღაცამ გარედან გვიბრძანა და ეს სრულდება. იმიტომ რომ ვიზის პრობლემა ჰქონდათ გლობალისტებს საქართველოში. ვიზის კეთდებოდა ყველაზე ხმამაღალი განცხადებით. ვიზის კეთდებოდა ყველაზე საზღარი სიუჟეტები. არავინ არ არის ხელისუფლებაში, არავინ არ არის თანამდებობაზე და არავინ არ არის იქ, სადაც უნდა იყოს. სამაგიეროდ ჩვენ ხედავთ მაგალითად ლუკა ძაძამიას თუ სხვა აკაცუკებს ქართული ოცნების ამჟამინდელ სიებში. არ ვიცი ეს და თან ეს ცალკე პრობლემაა და ეს ცალკე ეს არის ტრაგედია კიდე თენგო რომ არა მარტო ძაძამიას აი ქართული ოცნების სადეპუტატო სიას გადავხედე სხვათა შორის და მინდა გითხრა რომ მაქსიმუმ ვიცნობ 5 თუ 6 ადამიანს მე პირადად ადამიანი რომელიც 13 წლის მანძილზე ვიწვლები ქართული ოცნების აი ხმალა მოღაკვება არ დამჭერად მე არ ვიცნობ ხალხს ვინ არიანი ყველა ესმით მე არ ვიცი საიდან გაჩნდნენ ისინი ჩემთვის რა თქმა უნდა საინტერესოა იმიტომ რომ მე სულ სხვა შემადგენლობას მივეცი ხმა ჩემთვის სულ სხვა ადამიანები იყვნენ პირველ რიგში და სულ სხვა ადამიანები იყვნენ პირველ სიაში და ეხლა ვეღარ ვიგებ ვიცი და მოდი რა ეხლა სუდად ვარ გამოვიდეს და რაღაც ესე მე პირადი შეურაცხყოფას მომაყენეს ესე ვთქვა როგორც მხარდამჭერს როგორც ადამიანს რომელიც ამ წლების მანძილზე საკუთარ ცხოვრებას ვაყენებდი რისკის ქვეშ მე გამიკეთეს ესეთი სიტუაცია და ჩემსავით რამდენად ადამიანს კიდე ღმერთა იცის რომ ფაქტობრივად ქართულ ოცნებას გამოაცალეს მხარდამჭერების არმია და მე ვერ ვიგებ იმიტომ რომ ჩემ გარემოცვაში ერთი ადამიანი არ არის თენგო და დამიჯერე მე პატარა გარემოცვა არ ამყავს ვინც არიზიარებდეს ჩემ პოზიციას დაბნეული გაოგნებული შეშფოთებული და შეშინებული აი თქვენი ამბავი რომ გითხრათ თუ გეკნებათ ამის სურვილი ჩვენ გითმობთ რა თქმა უნდა ეთერს აი თქვენ თქვით რომ გარკვეულწილად წენა არსებობს და კი ბატონო ხო არა წენა არსებობს იცი რა არის ახლა მე არასდროს არ გამოვირჩეოდი ესე ვთქვათ წაშიმკვრელი ხალხის კატეგორიით რა იმიტომ რომ ჩემთვის ქართული ოცნება იმიტომ იყო მისაღები რომ მე როცა საჭირო იყო ვაკრიტიკებდი როცა საჭირო იყო აღნიშნავდი გაკეთებულ საქმეს და აი ეს იყო ჩემი თავისუფალი პოზიცია არასოდეს არ დარღვეულა მე არავინ არ მეუბნებოდა რას ქვია შენ მაგ ვაკრიტიკებ ეს არ ყოფილა აი დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ დაიწყო
იყო რაღაც ესეთი კრიტიკული წერილი და რადგან მე დავწერდა აღარ მახსოვს ზუსტად და სამართლიანად მე ვიკამათე რომ მეთქი რას ქვია მეთქი ახლა ვერ გავიგე მეთქი ახლა რაც არ მომწონს იმაზე ხმა არ უნდა ამოვიყო მეთქი და უბრალოდ მორჩილად ტაში გიკრათ მეთქი ну აქედან დაიწყო მე იყო რაღაც გარკვეული პოზიციონირება ჩემი საერთაშორისო ამბავში ესე ვთქვათ იმიტომ რომ მე ხმამაღლა განვაცხადე უკრაინის ომის დაწყების მერე რომ საქართველოს რუსეთის ურთიერთობები უნდა დარეგულირდეს რაღაცა ნაწილს იქ ახლა როგორც მე დღეს ვხედავ, საერთოდ ამაზე ლაპარაკიც არ უნდა დღეს ვინც არიან ქართულ ოცნებაში. მიაჩნიათ, რომ ეს თემა საერთოდ ტაბუდადებული უნდა იყოს და ჩვენ რუსეთთან ტრობის გარდა არაფერი არ უნდა გვაკავშირებდეს. რასაც მე ხშირად კამათში შევსვარ და უშეთ პირად საუბრებში ამასთან დაკავშირებით. ნუ ამას საერთოდ ჯამში გამოიწვია ის, რომ მე იყო რა იცი ახლა მე გარკვეული პროექტები მაქვს რაღაცა სურვილები მქონდა მეკეთებინა აბსოლუტურად ყველა კარი ჩამიკეთე სადაც შეიძლებოდა რომ მე ჩემი პროფესიით და ჩემი საქმით მეკეთებინა ჩემი საქმით და აი ეს ყველაფერი მე არ იკმარეს და ერთადერთი შემოსავალი მე რაც გამაჩნდა ის მომიხსნეს ზაფხულში დაახლოებით და პრაქტიკულად იცი ახლა მე რომ მოვიდო ნებისმიერ ადგილას სადაც არის შესაძლებლობა რომ დავსაქმდე მე ვერ დავსაქმდე იმიტომ რომ გლის ბილეთი გამიკეთეს ესეთი თემა ითქვა შავი მეტკა დამადეს ეს ამერიკელების ტერმინია გეცოდინება კი ბატონო გესმით და აი იმიტომ რომ მე მქონდა მცდელობა ახლა ხო ხტები ჟურნალისტი ვარ ამდე 30 წელი ახლა ვიცი ზუსტად ყოველ ქვეყანაში მქონდა მცდელობა რაღაცა პროექტი დამწყო რაღაცა მიგდა რაღაცა გამეკეთები და ყველგან დაახურული გარიდა ხო აი ეს მომენტი ბევრს აქვს ხოლმე რომ რა ვიცი რა ვართ ესეთი უნიჭოები ესე იგი თურმე ეს ხალხი რომ არაფერი არ გამოგდის ამ ჩემპონზე მე ვიგებ რომ აი ხათუნა ბერძენიშვილი გიგი უგლოვას მარჯვენა ხელია ესეთი მამალი ნაცი დასაქმებულია რუსთავი 2-ზე დასაქმებულია თავარ პროდიუსერად და არც მეტი არც ნაკლები მისი რეკომენდატორი გახდათ მაშინ მამუკა მდინარაძე ეხლა სუსის უფროსი და ნუ ესეთი არაერთი მაგალითი შემილია ჩამოგიცვალოთ ეხლა რუსთავში დაინიშნა ესეთი ხალხი რომ ტელევიზიასთან საერთოდ გაგნებაში რო არ არიან რა უნდა ზოგადად რო ვერ გაიგებ სახელდაგვარებზე ხა ამ ეტაპზე თავს შევიკავებ მაგის დასახელებაზე და იცი რა მე მიკვირს ახლა დაუშვათ კაი ის მაინც მითხარი მე რა დავაჩავე რა შეცდომა დავუშვი ხო ტაში რო არ დაუკარი დაუშვათ ახლა ვერ დაუკრავ ტაში თქო მე იმას რაზეც არ არის ტაში დასაკვრელი გამიჭირდება მე ამის გაკეთება და მიმაჩნია რომ ეს დათური სამსახური ვინც ამას დღეს აკეთებს არის დამაზიანებელი არა მარტო იმ პიროვნებებისთვის ვინც თანამდებობებზე არიან ქვეყნისთვის პიროვნება ამ შემთხვევაში გამოვრიცხოთ აქ ქვეყანაზე მიდის და სახელმწიფოზე მიდის ლაპარაკი და მოდი 12 მილიარდზე ბოლომდე მივიყვან ამ ხელა რაოდენობის კორუფციას რო ქვეყანაში ადგილი ქონოდა რასაც ბაზრდება და რასაც ლაპარაკი მიდის დამიჯერეთ თენგო ჩვენ ქვეყანა თავზე ჩამოქცეული გვექნებოდა არც ბიუჯეტი იარსებებდა არც სახელმწიფო იარსებებდა იმიტომ რომ მე ვარ ეკონომისტი და მე მესმის რას ნიშნავს ამ ხელა თანხებზე გასული კორუფცია ნებისმიერ ქვეყანაში. მით უმეტეს ჩვენაირ ქვეყანაში სადაც ისედაც გაჭირვება არის ხო რა თქმა უნდა. ხო არავინ არ იძახის რომ კორუფცია არ არის ახლა არავინ ანგელოზი არ არის დღესაც არ არიან ანგელოზები რა შენ შემოგევლე. კორუფციის ნაწილი ყველა ქვეყანაში ყოველთვის არის. უბრალოდ ეს როგორც კი მიდის ქვეყნის დაზიანებაზე ეს ეთყობა ქვეყნის ეკონომიკას. მადლობა ღმერთს ჩვენი ეკონომიკა პირიქით იზრდება ხო როგორც გვამცნობენ რაღაც ციფრების ახარუხი ხო გვაქვს ესე იგი იზრდება და რადგანაც იზრდება იცი რა არის და შენ ბიუჯეტიდან ეს თანხები არ გეკარგება ესე იგი ჩვენ სხვა თანხებზე გვაქვს ლაპარაკი და თუნდაც იგივე კრიმინალური გარჩევების და ეს რესტორნებში იარაღით მივარდნები და დაუშვათ იგივე მე არც ის მომეწონა რაც გააკეთეს დაუშვათ კახაკალაძის საარჩევნო შტაბთან ენგო მე არ მევესალმები და უშუალოდ იგივე მომიტინგეების თუ შენო ამდენი წელი არცემ და ამ მაჯლაჯუნებს აბლატავებ მე დაანებე რა თავი მაშინ უღაიწევი რა იმდენი დედის გინება ამდენი წელი თუ შეიწერე ის ერთი დღეს გაუძელი რა მოდი რა კალაძეს ნუ გაუხუჭებს იმ სიტუაციას რა ხო იწერენ კაცო იგინებიან რამდენი წელია თენგო იგინებიან ძალიან ბევრი და ყოველთვის გაზდიოდათ იმიტომ არიან ხოლმე ეგენი გაოგნებულები აი უყვირთ მერე რომ ელენე ხოშტარია ხო გვახსოვს პირდაპირ ტუალეტის ქაღალდებს აყრიდა სამართალდამცავებს და 1000 შეურაცხყოფა და ეს ყველაფერი გაზდიოდა წლების განმავლობაში მერე უცებ გადაწყვიტა ხელისუფლება აღარ უნდა გავიდეს იმიტომ არის ხალხი მაშინ რომ გაატარებინეს სამართალდამცავებს უკან დაახევინეს ჩვენ ამის შედეგებს მოვიმგით თენგო ეს ჯერ არ დამთავრებულა
ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ბევრი დაგმათმობინეს ნაცებთან. ჩემი შეცდომა იცი რა იყო და მე რატო გადავიკიდე დღევანდელი შემადგენლობა? იმიტომ რომ მე ნაცებთან არასოდეს არ ვიყავი შემდგრებული ხასიათის. ნაცების პოლიტიკასთან, ესე ვთქვათ რა. ჩემთვის მიუღებელი იყო ნაცების პოლიტიკა, თუნდაც ქართული ოცნება დაარქვი რა. და იგივე არ არის ახლა ეს ამდაგვარი სურათი არ ჩანს? ჩემთვის ჩანს. კი ბატონო, ბევრს აქვს ეს შეკითხვა. მე არა ვარ, მე უბრალოდ ხმამაღლა ვამბობ ამას თენგო. მე ერთი არა ვარ. მე უბრალოდ ვამბობ ამას ხმამაღლა და ძალიან ბევრი მე მეთანხმება და იცი რა მე მესმის იმ ხალხის პრობლემა. ხმას რო ვერ იღებენ, იმიტომ რომ ვიღაცა შვილები ყავს არჩენი, ვიღაცას ბინსკირა გადასახდელი, ვიღაცა ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა აქვს და უყურე რა ცუდი რაღაცა დაამკვიდრეს, ეშინიათ ხმის ამოღების. თქვენ ამ ტენდენციას ხედავთ ესე იგი დღეს. მე იმიტომ რომ თქვენ რასაც საუბრობთ, აი ეს ხედავ მე ტენდენცია ჩემ თავზე ვიგრძენი. თქვენ რასაც საუბრობთ, აი ეს ყველაფერი და ეს შეკითხვები რა ჩვენც გვაქვს, რა თქმა უნდა და ნუ რა ჯერჯერობით ვართ ეს პლატფორმა, სადაც აი ეს შეკითხვები ზუსტად ისმევა, რაზეც შეიძლება ბევრი თავს იკავებდეს. აი ესეთი განცდები თქვენ თქმის არ იყოს, მართლა შეიძლება სააკაშვილის პერიოდში გვახსენდებოდა იგივე ხმაურიანი დაჭერები, რაზეც თქვენს გაქვთ საუბარი და რასაც ყავს ტაშის დამკვრელი ამ ქვეყანაში. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი ნებისმიერი დანაშაული უნდა იყოს გამოძიებული და დამნაშავეც უნდა იყოს დასჯილი, მაგრამ აი ეს ტენდენცია რომ ადამიანი ჯერ ბრალიც არ ვიცით რა არის უკვე და წინასწარ დამნაშავედ ხდება, გამოცხადება და ამ ყველაფერზე მე ვიღაცები პოლიტიკურ ქურლებს იწერენ. აი ესეთი მომენტები მეც მახსენებს სააკაშვილის რეჟიმს. ისიც რომ თუნდაც გუნდის შიგნით შეიძლება შეკითხვები არსებობდეს, მაგრამ ამ შეკითხვის ხმამაღლა დასმის თურმე ადამიანებს ეშინიათ და საერთოდ გასაოცარი იყო ჩემთვის კაპტონუკა არდამალავ ის მომენტი ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით აი თუნდაც ირაკლი ღარიბაშვილის ირგვლივ რაც ხდება და მე ხო კარგად მახსოვს ვინ იყვნენ მისი გუნდის წევრები Facebook-ზე აქტიურები არ ვიცი აი ლამის ღარიბაშვილის ხატები ეწყოთ სახში და დღეს ან გასუსულები არიან საუკეთესო შემთხვევაში ან პირიქით აი მისი მლანძღველების რიგებში არიან ჩაწერილები და ნამდვილად არ მქონდა მე პირადად აი საზოგადოების ამ ნაწილზე ესეთი წარმოდგენა და ძალიან გულდასაწყვეტი იყო ჩემთვის ნამდვილად. არა, სიმართლე გითხრა, ახლა მაშინაც ვიცოდით ბევრი იგივე სიტუაცია ტაშის მკვლელების ობიექტი იცვლება თორე ტაშის მკვლელების სიტუაცია იგივე რჩება თენგო რა. ირაკლი ღარიბაშვილს რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილმა ამ 13 წლის მანძილზე დაწერა თავისი პოლიტიკური ისტორია, რასაც ვერავინ ვერ გადაშლის. მოდი სიმართლე ვთქვათ რა. თუნდაც იმიტომ რომ ჩვენ ხალხს გვახსოვს ეს ჩვენ გვახსოვს ის საამაყო წუთები, როცა ვუსმენდით და ქვეყნის წარდგენისთვის მაგალითად აი გიმეორებ, რომ აი მართლა ამაყი ვიყავი, რომ ქართველი ვიყავი, ისეთი სიტყვა თქვა და ისე წარგვადგინა. ეს იყო ფანტასტიკური, ხო? და დღეს მე რას ვხედავ? მე ვხედავ იმას, რომ ჩემი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ფაშიზმის წინააღმდეგ რეზოლუციას გაეროში მხარს არ უჭერს და გამოდის და ტოვებს დარბაზს იმ ქვეყნებთან ერთად, რომელთა მინისტრები ერთი კვირით ადრე იმ მთავრობის გადაყენებას ითხოვდა, რომელშიც თვითონ არის შემადგენლობაში. და ეს იმიტომ გააკეთა, რომ რეზოლუციის ავტორი იყო რუსეთი, რომელსაც ამერიკამაც მხარი დაუჭირა. აი ხო გასაოგნებელია რა. კი ბატონო. აი მითხარი, რა მომენტში უნდა მომეწონოს მე საგარეო საქმეთა მინისტრის ეს საქციელი. და კარგი ხმას არ ამოვიღებ. ანდა რომ მეუნება რომ თურმე პრიორიტეტი ყოფილა თურქეთი, სასონხეთი, აზერბაიჯანი, მეზობლებთან ურთიერთობა და რუსეთი. რუსეთი ვინ არის? თუ ჩვენ რუსეთს მტრად და ოკუპანტად განვიხილავთ, მაშინ არანაკლები მტერი და ოკუპანტი თურქეთიც არის. მოდი ისიც ამ კუთხით განვიხილოთ მაშინ. თქვენ ხედავთ ამ საფრთხეებს, იმიტომ რომ სხვა შორის აი საქართველოს ხელისუფლებას დღეს თუ ვინმესთან სოფლიოში აქვს ინტენსიური ურთიერთობები, ეს აქვს სწორედ თურქეთთან, თორე ხა იგივე ჩინეთთან დაკავშირებით აი როცა წინა ადმინისტრაციის პირობებში მოხდა ხო იქ ანაკლიის პორტთან შეთანხმება, სტრატეგიულ თანამშრომლობაზე შეთანხმება, აი ხა ნახეთ რომ ჩინეთში ძალიან მნიშვნელოვან ფორუმზე, სადაც აზერბაიჯანიც იყო, სომხეთიც იყო წარმოდგენილი, საქართველოს საერთოდ არ იყო დაპატიჟებული. კი და აი ამ ფონზე, ნუ დასავლეთთან რა ურთიერთობები გვაქვს გავიგეთ, რუსეთთან არ ურთიერთობთ კატეგორიულად, ერთადერთი ასე ვთქვათ, მოკავშირე შეიძლება ითქვას პარტნიორი ამ სოფლიოში ჩვენ დაგვჭა თურქეთის სახელმწიფო. და ამ მხრივ ნამდვილად მოკავშირეც არ არის. მოკავშირეც არ არის. სტრატეგიული ურთიერთობა ვისთანაც გვაქვს. ერდოღანმა ძალიან კარგად მიგვანიშნა ჩვენ, როცა ყაველაშვილი იქ იყო, ძალიან კარგად მიგვანიშნა და აი თავში ჭაგვიკაკუნა
როდესაც თურქმენს ხერხზე დაიწყო ლაპარაკი. ამაზე დიდი შეურაცხყოფა რა უნდა მოგაყენოს სხვა ქვეყნის პრეზიდენტმა, შენი ქვეყნის პრეზიდენტს, როდესაც აი ესეთი რაღაცა გააკეთებინეს, რაც გააკეთებინეს ყაველაშვილს. და როგორ დღეს გააჩნია დიდგორობა დღეს ხდება ეს ყველაფერი დიდგორის. თან დიდგორობა დღეს და მე ვერ ვიტყვი თურქეთი ჩვენი მეკავშირეა. პირიქით რაღაცა ბალანსი დაირღვა. იყო ურთიერთპატივისცემა პარტნიორობის დონეზე თურქეთთანაც, სომხეთთანაც, აზერბაიჯანთან. შენ დღეს ამას გრძნობ, ვისათენგო, ჩემზე არანაკლებად იცი გეოპოლიტიკა. ჩვენ ამაზე გვისაუბრია. ხო შეიცვალა ეს ურთიერთობები რაც იყო. კი, რაღაც ბალანსი დაირღვა, აი ნამდვილად სწორი შეფასება არის თქვენი. ბალანსი დარღვეულია, გაურკვეველ სტატუსით ვდგევართ, გაურკვეველი საგარეო პოლიტიკით. ვერც იმას ვიტყვი ჩვენ რომ ხა გლობალისტებს არ ვემხრობით, იმიტომ რომ ფაქტობრივად მეტანიებს უკეთებთ ევროკავშირს. და ამერიკის შეერთებულ შტატებს უგზავნით ღია წერილებს და არც კი პასუხობს ტრამპი და აი ჩემთვის არაერთხელ დავწერე და ეს არ არის დაფარული რომ არც შიდა პოლიტიკაა გასაგები ამ ეტაპზე არც საგარეო პოლიტიკა და სხვა კითხვებს თუ გამარკვიეთ რა არის ჩვენი შიდა პოლიტიკა რა არის ჩვენი საგარეო პოლიტიკა იმიტომ რომ მეუბნებით რომ ვებძვით ნაცებს და ფაქტობრივად იგნორირებული და უკანა ხაზზე გადაყვანილი და ჩაჩუჩებულია ქართული ოცნების ყველაზე ავტორიტეტული და ყველაზე ძლიერი პერსონები და ისეთი ხალხია წამოსული რომ უბრალოდ ვერ იგებ ეს ხალხი საიდან აღმოცენდა ქართული ოცნების სივრცეში და რო კითხო ხა ხო სახელმწიფოს ემსახურება სახელმწიფო ხალხია ხალხის გარეშე სახელმწიფო არ არსებობს ხალხო და აი ამ ხალხის წინაშე ანგარიშვალდებულების საკითხი არის ალბათ ყველაზე უფრო მეტად რომ იქნება მართლაც აი არ ვიცი ის ძველი ხალხი ვისაც ვიხსენებ და აი მაგალითად ძალიან გამაღიზიანებელი იყო ქართული ოცნების ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან გაგდებულებად და ასე შემდეგ ამ ხალხის მოხსენიება მაგრამ იქნება და ეს ადამიანები ამას მართლაც იმსახურებენ მართლაც დაიმსახურეს მართალია ის 12 მილიარდის თუ რაღაცა კორუფციის ბრალდებები რაც გვესმის ამასთან დაკავშირებით ეს თუ ასე არის მართლაც რატომ არ უნდა იყოს ხალხის წინაშე ანგარიშვალდებულება არ უნდა გრძნობდეს ხელისუფლება რომ ხალხი რომელმაც იმ გუნდს დაუჭირა ფაქტიურად მხარის ურაღაც ერთი წლის წინ შემდეგ აი ეს გუნდი თავიდან ბოლომდე იცვლება არ ვიცი ხა ამ ხალხისთვის ყოველ შემთხვევაში ხა ხმა არ მიუწია ხო როგორც ასეთი ქართულ საზოგადოებას და ანგარიშვალდებულების მომენტი რატო არ ჩანს ხელისუფლების მოქმედებებში რომ აი ხალხო რაღაცა მნიშვნელოვანი პრობლემების და რა ბარიერების გადალახვა მოგვიწია და აი ამის გამო ვაპირებთ რომ ეს ხალხი დავსაჯოთ იმიტომ რომ ისინი ამას იმსახურებენ რატო არ იქცევა ესე ხელისუფლება არ აინტერესებს საკუთარი მომხრეების პირველ რიგში მოსაზრებები ფაქტია რომ არ აინტერესებს თუ აინტერესებდეს დღეს რომ აი ეს წესრიგი იყოს რასაც შენ ამბობ თენგო და იყოს ამის შესაძლებლობა დღეს არც მომექნებოდა პრობლემა მოდი ვთქვათ სიმართლე და არც შენ დაგჭირდებოდა ამ კითხვების დასაწყისად ის რომ ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ ჩვენ მოდი ვთქვათ რომ ძალიან პრაგმატულები ძალიან თავშეკავებულები ვიყავით ყოველთვის როცა გასაკრიტიკებელი იყო და ყოველთვის ვიმოვდით რომ აი გარკვეული პარადიგმა მოგვეძებნა იმისათვის რომ ობიექტურად აგვესახა მე გეუბნები ერთი წლის უკანდელ ამბავზე ჩვენ ხო დიდი ხანია თანამშრომლობთ და დღეს ჩვენ იძულებულები ვართ ეს ვილაპარაკოთ იმიტომ რომ პრობლემა იმაზე მეტია ვიდრე ჩვენ ვლაპარაკობთ აი ეს პიარ ტაშფანდური რასაც მე ვეძახი და სატელევიზიო პიარი სააკაშვილსაც ჯეროდა რომ 2012 წელს გაიმარჯვებდა. ზუსტი ანალოგია არის. ხო, აი ფაქტობრივად ჩვენ მოგვაქციეს თან იცი რა ყველაზე გამაღზიანებელი იცი რა არის იგნორირება ერთია, მაგრამ მეორე არის რომ იგნორირებაც არა, ის დარწმუნებულია რომ ის ამას გააკეთებს და შენ ნოლი ხარ. რაც კიდე ილაპარაკე მნიშვნელობა არ აქვს. არც კი შეგეკითხებიან, ნუკა რა მოგელან და იქნება რამე შენ ვერ გაიგე. მოდი დაგველაპარაკე, ხო შეიძლება ადამიანმა ესე გითხრას. არა, ეს სრული იგნორირება, დარწმუნებული იმაში, რომ შენ ამ ქვეყანაში არაფერს არ წარმოადგენ. და უკაცრავად როგორც კი შენ ადამიანებს, მარტო ნუკა ყველაზე კი არა, ათასობით ადამიანს ამას აგრძნობინებ, აი იქ იწყება რაღაცის დასასრული. ეს ყოველთვის ესე ხდება. და მოდი დავკონკრეტდეთ თენგო მე არ ვლაპარაკობ ქართულ ოცნებაზე ქართული ოცნებაა დღეს ჩემთვის ღარიბაშვილის კომელაურის
ქართული ოცნებაა ჩემთვის დღემდე ლილუაშვილის და მეც ვთვლი რომ მე ჩემი იმ ქართული ოცნების მომხრეა რომელსაც ჩემი ცხოვრების 13 წელი შევალვია და უკან არ დამიხევია არასოდეს არაფერზე ის რა არის გაბდონ ნუ კაი თქვენ ახსენეთ არჩევნები საარჩევნო პროცესი და აი როგორი დარწმუნებული იყო სააკაშვილი 2012 წელს მათ შორის გამარჯვებაში პირველი არ ხარ სხვათა შორის ვისაც ეს პარალელები 2012 წელთან ახსენდება და მეც ვფიქრობ რომ ძალიან გავს სიტუაცია წინა ეთერშიც ვამბობდით ამას გავს არა იმით რომ შეიძლება რა თქმა უნდა არა გვაქვს აქ იმაზე ლაპარაკი რომ ქართული ნაციონალური მოძრაობა ბოლოს რადაც იყო გადაქცეული რომ კრიმინალური ბანდა იკრიბებოდა და იმაზე კი არ მსჯელო არანაირი სახელმწიფოებრივი მსჯელობა რო არ იყო მათ საუბარში იყო რომ აი ვინ დავატეროროთ ბიზნესი ვისავართვათ ვინ გავამწაროთ ამაში არ ვადარებ მე რა თქმა უნდა მათ შორის ამჟამინდელ ხელმძღვანელობას ქართული ოცნებისას მოძრაობას მაგრამ თვითონ ის რომ აი რაღაც პროცესი არის დასასრულამდე მისული ეს განცდა ყველა ჩვენთაგანს აქვს. ხელისუფლებას არა აქვს თქვენი აზრით ეს პოზიციები და ეს განცდები. აი იგივე თქვენ ახსენეთ ძალოვანები, რომლებიც მასიურად გაათავისუფლეს ფაქტიურად, ვის მხრებზეც გადაიარა აი ამ ბოლო და მანამდე ამ რევოლუციის მცდელობებმა. როგორ ფიქრობთ, აი ხელისუფლება რანაირად უყურებს ამ პროცესს, რომ აღარ ჭირდება უკვე ეს ხალხი? ან იგივე ის ძველი გვარდიას რო ეძახიან და ვინც იყო აი თავიდან ქართული აღარ ჭირდებათ, ანუ გასულები არიან ფოს რატო აქვს ეს არიან ჩვენ ხო 13 წელი ამათ გონიათ რომ ხალხი იმიტომ აძლევდა ოცნებას მას რომ იშამოდეს ეშინოდა და ერთი რაღაცა გახდება ძალიან მალე ცნობილი ყველასთვის რომ მიშა მოდის აღარავის აღარ ეშინია არც მისდაში აბა გაბედონ მოხდეს ისე რომ ნაცები მოვიდნენ ჩვენ რაც არ გვინდოდა ეს იყო ერთადერთი არეულობა რასაც შეიძლება გამოეწვია ნაცების დაბრუნების შემთხვევაში მაგრამ შენ როცა ადამიანს ჰაერს გადაუკეთავს, ნუ შესაძლებლობას არ მისცემ. და ყველანაირად შეუზღუდა ცხოვრების, ღირსეულად ცხოვრების შესაძლებლობას. იქ ის ადამიანი მე გადარჩენის პროცესში როცა გადადის, სხვა მოვლენები დგება. მე არ ვიძახი, ესე მარტო მე რო ვიყო, ხმას არ ამოვიღებდი, არასდროს არ ვილაპარაკებდი თანგო ამაზე. მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ამ მდგომარეობაში ჩააგდეს. აი სხვათა შორის ჩვენი მაყურებელი საკმაოდ აქტიური არის დღევანდელ ეთერში ეს მათ შორის აჩვენებს იმას, რომ თემა არის აქტუალური და უბრალოდ ერთ-ერთი კომენტარი მე არ მიყვარს ხოლმე საკითხვა, მაგრამ მინდა რომ გამოვეხმაურო. ერთ-ერთი მომხმარებელი აშკარად არ არის თავისი ავთენტური სახელით დარეგისტრირებული ტროლი ეგრეთ წოდებული. წერს ღარიბაშვილზე, რომ აი კოვიდის პერიოდს იხსენებს და როგორი საშინელი პოლიტიკა იყო, ადამიანების დაყოფა ხდებოდა და დამცირება, დაჯარიმება. ამ ყველაფერს უკავშირებს მე უბრალოდ არა რატო ვამბობ ამას. მე თვითონ არ ვარ აცრილი, რო იცოდეს ამ მომხმარებელს, აი არ გავიკეთე აცრა. ამის გამო არავის არ მოუწოდებ არც იმისკენ რომ აიცრა და არა მე უბრალოდ ესე ჩავთვალე რა საჭიროდ ეხა ახალგაზრდა ადამიანი ვარ, ჯანმრთელი, არ ვარ ის ჯგუფში. ხო, კი ბატონო. ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერ-მინისტრი, რომელმაც მაგალითად თქვა, რომ საქართველოში ცალსახად ვამბობ, რომ საქართველოში არ იქნება იძულებითი ვაქცინაცია. ის იყო ადამიანი, რომელმაც პირველმა მე მგონი საერთოდ აი ჩვენს რეგიონში გააუქმა მწვანე პასპორტები და თქვა, რომ არანაირი ეფექტი ამ აცრას აი ამ ბოლო შტამებთან მიმართებაში არ ქონია და მე არა მაქვს ამ ადამიანთან ჩვენ ჭორებზე ვლაპარაკობთ, ჩვენ ჭორებზე ვლაპარაკობთ და შემოვიდა ვიღაცა ტროლი და წერს ღარიბაშვილზე მაგას. კი. ესე იგი ამ ჭორებს ხო მიზანმიმართულად აკეთებენ რომ ღარიბაშვილის გარშემო შეიქმნას უარყოფითი ველი. აი რა საჭიროა ეს ყველაფერი? მithumedes თუ ადამიანმა თქვა რომ მივდივარ პოლიტიკიდან, კი ბატონო, თუ ვინმე მას ეხა კონკურენტად აღიქვამს, გასაგებია, მაგრამ თქვა რომ რა ვიცი მივდივარ პოლიტიკიდან, მართლა წავიდა არც გამოჩენილა იმის მერე და მაინც უთხოვენ აი. ესე ღირსეულად ხედავს, ხმას არ იღებენ აკვირდებიან მოვლენებს, ხო? აი რომელიმეს განცხადება ვნახეთ სადმე ან გომელაურის, ან ლილუაშვილის, ან ღარიბაშვილის არცად არ გვინახავს. ხო, ესე სხვა შორის უცნაური არის, რატო არის? ამდენი ცილის წამებისა, მიუხედავად ამდენი ჭორებისა და ამდენი საზიზღრობისა, რაც იცი რა, მოდი ვთქვათ, არც შენ და არც მე, ჩვენ მაგათი აპოლოგეტები არა ვართ, არც ადვოკატები არა ვართ. ჩვენ ვართ ჟურნალისტები, რომლებიც განვიხილავთ, გუშინ რა იყო და დღეს რა და ხვალ შეიძლება იყოს. არავის არ აერიოს ეს მაყურებლისთვის ვიძახი ამას, რომ არც შენ გაქვს რაღაც პირადი დაინტერესება ამ ყველაფერში და არც მე მაქვს პირადი დაინტერესება. ჩვენ გამოვდივართ ობიექტური ინტერესებიდან რა და ეხლა იგივე სიტყვაზე ვიღაცას რო ეთქვა კობახიძეზე
აი კობახიძე რო წასულიყო და ვიღაცას მცდელობა ქონოდა. მე იგივე რეაქცია მექნებოდა. მაგრამ როდესაც ეს ხდება ესე ვისგანაც არ ველოდებოდი სხვათა შორის ერთ-ერთი ვიყავ ვინც ირაყი კობახიძეზე დავდივდა ლაპარაკობდი რომ ამაზე ჩვენი კონსტიტუციონალისტი საქართველოში არ ყოლია მეტი მაგრამ ისეთი ორი დინამიტი გვაქვს ჩადებული კონსტიტუციაში რა გვეშველება არ ვიცი სიმართლე გითხრა კი ბატონო ერთ-ერთი გასაგები არის მე ვიღებ საპირისპიროს გესმის მე არ მინდა მე ვიცოდი გახარია ვინ იყო 2 წელი სანამ გადადგებოდა პირადად მქონდა გარკვეული კრიტიკული წერილები და მაშინაც სხვათა შორის ოცნება მაშინაც მიბრაზდებოდა მაგრამ მე გადამასწრო ყველა გახარიასთან მიმართებაში 2 წლით ადრე თენგო აი ხალხი რომელიც 2 წლის მანძილზე მაბულინგებდა იმიტომ რომ რას ქვეში გახარიას რაღაცა დააბრალე აღმოჩნდა რომ კი არ დამიბრალებდა კიდე ნაკლები მილაპარაკია კი, აი ხო, ეს კონტრასტი არის ხოლმე, მეც უბრალოდ ვიტყვი რომ ეხა მეც აი თქვენი არ იყოს არანაირ პირად ნაცნობობას არ მაქვს. კონტექსტში მოიხსენიო საქართველოში ვინმე თენგო. აი როგორ შეიძლება ამიხსენი? სამწუხაროდ ეს ყველაფერი არის ახლა. გინდა მიხედვით და გინდა ქვეყნის ერთგულების მიხედვით. ხო გამორიცხულია. გეთანხმებით და მეც უბრალოდ მინდოდა მეთქვა რაღაც ჩვენი პოზიციები რომ არ იყოს აღქმული რომ ან ერთ ან მეორე მხარეს წარმოვადგენთ ან როგორც გინდათ იყოს აღქმული არც მაგაზე არ მაქვს მე პირადად პრეტენზია უბრალოდ ავხსნათ და ვინც როგორ უნდა ისე გაიგოს კი ბატონო ჩვენ უბრალოდ ვსვავთ იმ კითხვებს ეხა ეს კითხვები რაზეც ჩვენ საუბრობთ რომ რა ხდება ქართული ოცნების შიგნით რატომ ხდება აი ამ ძველი მართლა ნაბრძოლი მართლა დამსახურების მქონე ადამიანების არა მხოლოდ გაწევა პროცესიდან არამედ მათი დევნა და რაღაც სისხლის ამასლის საქმეები და ცილისამებები და ესე იგი ირაკლი ღარიბაშვილის ირგვლივ მარტო ნეგატივი ვიგადეს. სადაც იყო მცდელობა თენგო მე დამაბრალეს რომ ვითომ აი რაღაც ხაბეიშვილის მსგავს განცხადებებს აკეთებს ნუ პოზიტივი გავიდა რაღაცა სიუჟეტი ნუ აი რატო უნდა მოინდომო ეგეთი რაღაც აი ბუნებაში რო არ არსებობს აბა დამემტკიცონ ერთი რა რომელიმენაცთან ჩემი ურთიერთობა დაამტკიცონ რანაირად შეიძლება ჩემი და ხაბეიშვილის განცხადებები ჩემი და ანაწისლის განცხადებები ან რატომ ადარე პოლიტიკოს მოდი რა მე ჟურნალისტი ვარ მე მაგ უფლება ჩემი პოზიცია მქონდეს რა და რა თქმა უნდა და მით უმეტეს როცა ეს კითხვები რო არის საზოგადოებაში თქვენ კი არა აგერ ღარიბაშვილს და ლილუაშვილს აბრალებენ მე მგონი ნაცებთან კავშირს მაგაზე არ ვიცი უკვე ყველას იგიჟეთ ან ის ხალხი რომელიც ლუკა ძაძამიას წერენ თავი და ეს ლუკა ძაძამია კი ძალიან ავიჩემეთ მაგრამ ბევრია ეგეთი ეს ერთი ადამიანი გახმოვდა თორე რამდენი თვითონ რომ ამ ხალხს წერენ სიებში და ეხლა რა ღარიბაშვილს აბრალებენ რომ მე ნაცებთან ხარ გარიგებულიო ცოტა უცნაურია არის ნამდვილად მაგრამ მიზანი ჩვენი რა არის ამისი თქმა მინდა რომ ეს შეკითხვები ხო ნამდვილად არის საზოგადოებაში დაგროვილი რომ რატომ ხდება ესეთი რაღაც და მედიაში არც ერთ მედიაში არც პროსამთავრობო არც პრო ოპოზიციურ მედიაში ეს კითხვები არის ხო არის მევა და არ არსებობს პლატფორმა სადაც ამ ყველაფერზე წავა საუბარი და ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის რომ განა ვინმეს გუნდის წევრი ვარ უბრალოდ ეს შეკითხვა რა არა აქვს საზოგადოებას რომ რა გინა რას ერჩით მაგას ღარიბაშვილს რა მართლა რა მოხდა ეს არის ამ შემთხვევაში ჩვენი საუბრის მიზეზი და მიზანიც და მინდა რომ ეს სწორად იყოს გაგებული საზოგადოების მხრიდან სხვა შორის ჩვენ ვისაუბრეთ აი არჩევნებთან დაკავშირებითაც და მექნებოდა შეკითხვა აი თქვენ როგორც ალბათ ბოლო რაც კი ჩატარებულა ჩვენს ქვეყანაში აი ბოლო 2 ათწლეულის განმავლობაში არჩევნები ყველაზე ყველგან აქტიურად იყავით ჩართული და ნუ დამკვირვებლის სტატიკური როლი არ ქონდა ასე თქვა ამ პროცესში. მე რაღაც გარკვეული პერიოდი მედია ტრენერი ვარ მე ყველაფერთან ერთად. მედია ტრენინგებსაც უტარებდი ზუსტად იმ ხალხს ვინც დღეს ხელისუფლებაშია. თენგო. ეს არ იყო უბრალოდ რაღაცა ნუკაში ვხაროდა და ხარდამჭერი იყო. არა, მე საკმაოდ კარგად ვიცნობ მაგრამ აი რა მოლოდინები გააქვთ ამ არჩევნებთან დაკავშირებით ხელისუფლება ამბობს რომ 64-დან 64-ვე მუნიციპალიტეტში უნდა მოიგოს და მოიგებს დამაჯერებლად მეორეს მხრივ ისიც ცხადია რომ ოპოზიციაზე არ ყავს მაინდა-მაინც ისეთი კანდიდატები წარმოდგენილი რაც ნუ თბილისში ყოველ შემთხვევაში არ არის ისეთი კანდიდატი რომელიც სახელმწიფო კანდიდატი ჩემი აზრით გაუწევდა რეალურ ოპონირებას აი თქვენ რა მოლოდინები გააქვთ გარანტირებული აქვს ქართულ ოცნებას გამარჯვება უდევს ჯიბეში ასე ვთქვათ შედეგები თუ რატომ არის ამდენად თავდაჯერებული ძალიან ცუდი ჭორი უნდა მოგიყვე საინტერესო ითქვა საპარლამენტო არჩევნების მერე მე დაწერილი ვქონდა ამის შესახებ რომ მაშინ იყო რაღაც გარკვეულ გარიგებაზე ლაპარაკი რომ ადგილობრივ არჩევნებზე მოხდება ესეთი რაღაცა რომ ნუ ეს დემოკრატია რო ვითამაშოთ
ორი ქალაქი იქნება ოპოზიციისო. და რომ მე მაშინ ძალიან აღხვფოთი რა თქმა უნდა გავგიჟდი, გადავირიე ეს როგორ შეიძლება რანაირად ბლა და მე ძალიან დიდი კამათი მქონდა სადაც ესე თქვა მოკლედ რა იქ რომ ნუ ავცელებთ ესეთ ჭორებს და ხო არ გაგიჟდით და ხო აგერ შენ და აგერ ჩვენო მithles რა. დაველოდოთ ახლა არ ვიცი თუ ეს ახდა ის ჭორი რაც მე მომიყვნენ საპარლამენტო არჩევნების მერე ეს იქნება ძალიან ცუდი პრეცედენტი ჩემ ქვეყანაში. კი ბატონო და ეს იქნება მათ შორის პასუხისმგებლობა იმ ადამიანების რომლებიც ძალიან არხეინად გრძნობენ დღეს თავს. და ვინც დღეს ატარებს არჩევნებს, იმიტომ რომ მაგალითად იქ სადაც ძალიან ბევრი ნორმალური პარტია ფაქტობრივად აი ამ ნაცების და მაჟლეჯუნების და დაუმთავრებლობის გამო ვერ შედგა და არ იღებს მონაწილეობას, თუნდაც ახლა თქვა სოლიდარობა მშვიდობისათვის. მე დარწმუნებული ვარ თქვენ ეს პარტია რო გასულიყო არჩევნებზე. საკმაოდ ბევრ ხმებს აიღებ. კი ბატონო. როგორ დარწმუნებული ვარ, იცი? როგორც 2x2 4 აი ესე. კი ბატონო. და აი ეს ანუ ეს არ არის ჩემი პროგნოზი. ეს არის თემა, რომელზეც მე ძალიან დიდი კამათი მქონდა არჩევნების მერე. მე ჩემ მეგობრებთანაც ახლა ვინც პოლიტიკაში გარკვეულები არიან მქონდა ლაპარაკი და არა ნუკა შეუძლებელი მაგრამ ეხლა მე რასაც უყურებ, ლელოს და გახარიას გააქტიურება, რაღაც უცნაური ამათი გამოშვება, ეს ყველაფერი არ მომწონს, რა თქმა უნდა არ მომწონს. ის რომ პოლიტიკური ოპოზიციური ველი არ ვარგა, ეს მმართველი გუნდის პრობლემაა, იცით? იმიტომ რომ მმართველი გუნდის ცუდი მუშაობის შედეგია, ეს დღეს შენ ოპოზიცია არ ყავს და ყავს დაპირისპირებული კრიმინალების ბანდა. ქვეყანაში, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება კრიმინალურ დაპირისპირებაში გადაიზარდოს. ახლა მოდით სიმართლე ვთქვა და ამასაც გაუსურვოთ თვალი. იმიტომ რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ იმ ქვეყანაში, სადაც დემოკრატია ყვავის. ხო, მაგრამ რანაირად შეიძლება? მიდგომებია. შეიძლება დემოკრატიული მიდგომებია თენგო, მაგრამ დემოკრატია არ არის. ერთი არის დემოკრატიული მიდგომა, როცა შენ დაშვებული გაქვს, ვიღაცა მაჟლაჯუნა მიაროს ქუჩაში და დედა გაგინოს. თორე იმ მაჟლაჯუნების აღმოფხვრას ორი კარგი სპეცოპერაცია დაჭირდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს აქციების მერე და აღარ იქნებოდა. კი ბატონო, და აი ოპოზიციაზეც რო საუბრობთ, რომ ხელისუფლების პასუხისმგებლობაც არის ის, რომ ნორმალური ოპოზიცია არ არის, სრულიად გეთანხმებით, იმიტომ რომ რანაირად შეიძლება ახლა ამ გარემოში ნორმალური ოპოზიცია შეიქმნას, თუ კი ყველას ვისაც ექნება განსხვავებული აზრი, ან მართლა ჯანსაღად განსხვავებული აზრი, კრიტიკული აზრი, ან ამ აზრის გამოთქმის შეეშინდება, ან თუ გამოთქვამს აუცილებლად მიაკერებენ, რომ შენ ხარ რომელიღაცა რევოლუციას აწყობ ხაბეშულთან ერთად. ნაცობას აკერებენ. თვითონვე ხელისუფლება ქმნის იმ ფონს. მომაკერეს ნაცობა, ეხა გეხვეწები რა, ნუ აი, რაზე მელაპარაკი ხა, როგორი აბსურდია, ხო ხტები 13 წლის მანძილზე, რომ აი რები მაგადატანილი პროსტა ამ ნაცებისგან და კიდე ეს რო გამებედო მე და ვიღაცები შემომივარდებიან ხომ და არ გადაგიხადეს და იმიტომ ლაპარაკობ ისე ახლა კარგი რა ხალხო რა 13 წელი არ მიხდიან ადამიანს მაგრამ აინც ლაპარაკობს ხელისუფლება რისთვის ვიწვალე მე რომ ქართული ოცნება ყოფილიყო რომ ნაცი გაჯეჯილებულიყო და მე პრობლემები მქონოდა ხო არ გძმარავთ ხალხო აი იმ ადამიანებს მიმართავ თენგო ახლა ვინც ამას მეუბნება რისთვის მინდა მე მართველი ძალა ძლიერი და რატო ვარ მხარდამჭერი იმიტომ რომ მეც კარგად ვიყო და ჩემ გარშემო მყოფი ხალხის ხო და 13 წლის მანძილზე ეს რო არ მოხდა და მუდმივად პრობლემებშია გინდა ჩემი სამეგობრო რა ვიღაცაზე ნაკლები განათლება აქვს ჩემი მეგობრის შვილებს პარტიულ სიაში რო ვერ მოხდნენ თუ ვერ გავიგეთ გინდა ჩემი მეგობრები ვიზე ნაკლები არიან რომ დღეს აი გარკვეული პრობლემების გადალახვა უწევთ. გეთანხმებით. აი ეს ვის დავაბრალო მე? ნაცებს დავაბრალო? ნაცებს არ დავაბრალებ. იმიტომ რომ მართველი ძალა ჩემი არჩეულია. უყურე მე მაქვს მორალური უფლება მოვთხოვო მაგას პასუხი. სრულიად ჯანსაღი პოზიცია. და იმაზე რატო მაქვს მე დღეს რთული მდგომარეობა. დიდი მადლობა კაპიტან ნუკა ვისაუბრეთ მნიშვნელოვან თემებზე და ჩვენი საეთერო დროც ამოიწურა მინდა მადლობა გადაგიხადოთ და დაგემშვიდობოთ გისურვოთ წარმატებები იმედია შემდეგი შეხვედრა უფრო ესე ვთქვათ პროდუქტიული და უფრო საჭირო თემებზე გვექნება ჩვენს დიდი იმედი გვაქვს თუმცა აი დღევანდელ დღეს კიდე ერთხელ ვამბობ რომ მართლა აღარ დარჩა პლატფორმა სადაც შეიძლება რომ ის შეკითხვები ისმოდეს რაც საზოგადოებისთვის არის საინტერესო ვფიქრობ რომ ამ მხრივ მართლაც მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის ეთერები და დიდი მადლობა თქვენ ამისთვის.
მადლობა თენგა. დაგემშვიდობებით, შევახსენებ მაყურებელს, რომ ჟურნალისტი ნუკა აროლაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მეც დღეს დაგემშვიდობებით და ერთმანეთს ორშაბათს შევხვდებით ძალიან საინტერესო ანალიზით მერაბ ჭიქაშვილთან და ჩემთან თენგო ომანიძესთან ერთად. დიდი მადლობა და ნახვამდის.